უბრალოდ კითხვა მქონდა ერთი რომ. დიახ, გისმენთ. ტატო. ხო. იამალის და იქნებოდი? ტატო. აა. იამალის და იქნებოდი? შიტხო არა რა. შეჩემა? ვაფშე გამოყალიბ. არა, არა. ეხა რო რა იამალის და? ეხა რო იბადებოდე. ანუ დათ რატო უნდა დავიბადო შეჩემა? არა, ეხა აუ, ეხა იამალის ძმაც იყო და ის მომიდობე. არც ძმა არ მინდა რო ვიყო, რატო უნდა მინდოდა? იამალის და იქნებოდი თუ არა? არა. ლიზი. ვაჟა, შენ? არა. რა ვიცი. მეც არა. კამერა. მაშინ მე არ ვარ წინააღმდეგი სხვათა შორის. კი, და მერე მოგწერდი, მაგრამ ვერ მოგწერდი. ანდრო მომჭვა. წინი და ასე. ხორხე ანუ არის ქართული? ჩემი რა. კაი მსჯელად როგორ უნდა შევინახოთ ამ დათვს. ხორხე. Barcelona, Visca Catalunya, Visca Barcelona. Visca Barça, Visca Catalunya. Visca Barça. Puta, puta madre, puta madre, puta madre. მირა ბობო. ყველაზე მეტად მიყვარს. დახატული მიე მიე ბაში ბიჭო ვინმეს? ჯარიმა და რატო იდოყნა? ჯარიმა, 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 ჯარიმა. მიკროფონში რო რო ყვავს. მე მეცა რა ორჯერ წაიღო ბურთი სიტუაციაში როცა ხუთი კაცი ყავდა იქ იმიტომ. გიჟია შეჩემა მე მგონი რა. ხო რო? არა. მე მგონი მაგარი მოცურებული. და აგიჟებდნენ იქ შეჩემა. კიდე გაგიჟება უნდა ამას. სად აგიჟებდნენ? თამაკის ზალზე. აა. ქოროს აგიჟებდნენ? შენ, შეჩემა. აა მე? ვერ გიკითხე. თან ამის გაგიჟებას რა უნდა? მეტი რამ მკითხეს ეგეთი რავი. იქ აი ისედაც ხო ის იამალზე ხო გაგიჟდი შეჩემა. და ეგეთი ეგ იყო იამალის და იქნებოდიო. კაი, ვისი და იქნებოდი? არავის და რო ირჩევდე, აი ბაჯო თუ ვინაა შენი საყვარელი ფეხბურთელი? რა ბაჯო შეჩემა შე პროსტა რენდომ ფეხბურთელი კი რაც. არ ვიცი. არავის და არ ვიქნებოდი. ნუ ეხლა მარადონა რო გევასება და მესი ვიცი კაცო, მაგრამ ვიღაც ისეთს ვფიქრობდი რა. ბატისტუტა არ გიხსენებია ძმაო, ყველაზე მეტად ეგ მევასებოდა. ანუ ბატისტუტას და იქნებოდა, ტატო. ძალიან დიდი მადლობა. ბატისტუტას და არ ყოფილიყავი, წესით ლამაზი უნდა ყოფილიყავი თან, ხო? ბატისტუტას ლამაზი იყო თვითონ და წესით უფრო ლამაზი უნდა იყოს, არა? ბატისტუტა ლამაზი, ხო, არ ვიცი. ხო, ეხლა რა ლამაზი ტიპი. გუშინ მქონდა სხვათა შორის. დაჟე ვერ იტყვი მე ლამაზი იყო. ხის სახლს ქონდა მატჩი გუშინ, ლაივში არ ვიყავით, მაგრამ ვითამაშეთ და დაუბრუნდნენ გუნდს ლეგიონერები სხვათა შორის, ჯაფარა და ვოვკა. ჯაფარა საიდან დაუბრუნდა შეჩემ? ჩამოვიდა. იყო. აა, ჩამოვიდა. ჩამოვიდა, კი ბატონო. იყო და ძალიან ისეთი კარგი მატჩები ქონდა, სამწუხაროდ ბატონო ვახტანგი არ იყო? გუნდის წამყვანი ფიგურა ყველა ვიყავით და ვინც არ იყო არა წამყვანი ის ხობეს ღებავდა და კიბეს და გადაყვა მალიარს. ისე ლევან მალიარს კი არ კობახიძის დაბრუნებაზე ისმის. მე ვარ მალიარი შეჩემა, მე ვღებავ. თუ იცით. ხო, ეგ ვიგულისხმ. ვიღაც კი არ ღებავს, ეგ არ უყურებ. ყემალით, ყემალით. მე ხო, არა, სხვათა შორის გავსინჯე მაიონეზით და საკმაოდ კარგი ყოფილა. ბატონო? ახალი კარტოფილზე მიდის საუბარი. მაიონეზით ჭამე? ხო. მერე? კაია, კი, მაგრამ ნუ მაიონეზი ცუდია. ყემალი არა მაინც რა. ხო. ასოცირდება გინდა არ გინდა. ყემალს და მაიონეზს არავინ არ ადარებს. აუ, ეხა გამახსენდა. ათში მომწერა შეჩემა, ნოვას ის მოიგეო, ვაუჩერიო და მომწერა როდის წახვალო და დამავიწყდა. უნდა მივიდე. ხო და ნოვას ვაუჩერი წინა რომ მოვიგე, მე ქორომ და ჩემ რო სკამები რო გავაკეთეთ. ხო. რეალურად მარტო ჩემი რო იყო გაკეთებული სკამი. ხო, შენი კაი სკამი იყო. ნუ კაი არ იყო, მაგრამ სკამი რეალურად ეგ იყო მართლა გაკეთებული, იმათ არ გაუკეთებიათ. და მაგაზე კომენტარები იყო რაღაცა, რომ ესე ამათმა ვაფშე არაფერი გაუკეთებიათ და რაღაც ვახ ეს ქალაქელები და რაღაც ეგეთები იყო. ბიჭო, და მე ხა რაღაც ახალ ტექნოლოგია, ახალ იმეებს, აპარატურას არ ვიცნობ, არ ვიცი, არ გამიკეთებია მართლა ეხლა რაღაცები. ხო გაგიჟდა. ეს ქვით ხეშთან არ მიმუშავია რა. იზრილი რო იყო იმაზე. ხო და მთლად ისე რო ერთად ხო ხელობაში ხო ზოგადად ძლიერი არ ვარ ეხლა ფაქტია რა, გამოჩნდა მანდაც. როგორ არ მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგია, მაგრამ ხო და მაცადე. ღებვა ვიცი, ნენა დედას უტივებ რა, აი და მოვალ თქვენთან და შეგიღებავთ თუ გინდა, ღებვა მაგარი დავამუღამე. მართლა, კარგად და ვისწავლი. დაამუღამე შუბლზე გესვა იმ დროს რომ მოხვედი შეჩემა. ყველგან კრასკა გესვა. საღებავი ეხლა მხვდება შეჩემა ახლა ავტომატურად არა, ნუ ის ხელსაწყენები არ შედევრი იყო, შენი კიბის თემა, შედევრი იყო კიბის შეღებვის თემა, რომ რამხელა ისინი ქონდა. ჯერ რო კაროჩე, ეხლა თითო კიბე გამოვტოვო თუ ხო, არა, ძნელია ძმაო, იმიტომ რომ ნახე, 8 საათი. მერე უნდა გაშრეს ეს საღებავი, იმიტომ რომ ხის საღებავია იმისი ზეთის და ზეთის საღებავს დიდი ხანი ჭირდება რო გაშრეს და 8 საათი უნდა გაშრეს და კიბეს უნდა უიარო ხა ზემოთ სართულზე დამჭირდება ასვლა და უნდა გათვალო რომ ისე შეღებო რომ 8 საათი მერე არ დაგჭირდეს. ხო და მე მაგარი რჩევა ხო უნდა შეღებო ისე ხო და მე როგორ შევღებე პირველი სამი, მეოთხე გამოვტოვე, არ შევღებე, მერე სამი შევღებე, მერე კიდე ერთი გამოვტოვე და დიდი ნაბიჯებით ავდიოდი თუ მინდოდა ასვლა. ოღონდ პრობლემა მათ გაჩნდა ის, რომ ამავე დროს მე გადავწყვიტე რომ საეცხიც გამერეცხა. და საეცხი რო გაირეცხა, ასატანი მქონდა მეორე სართულზე რო გამეფინა. და აი ეს რო ამოვიღლიავე და რო დავაპირე მეორე სართულზე ასვლა და მივხვდი რომ ოთხი კიბე უნდა გადამედგა ნაბიჯი, მივხვდი რომ შანსს ვერ ვიზომდი, შანსი ვერ თან ჭრიდა მე კალათა და კალათა და რა მე გითხარი ყველაზე კაი ვარიანტი ძილის წინ ხო? ხო მეორეზე გძინა. შენ ძილის მაგარი ვარიანტი მიყავს, ქვემოდან ზემოთ ღები რო აი 8 საათი ხო გძინა? ვერ შეღებავ ქვემოდან ზემოთ, შეჩემა პიზდეცია, წაკუზული რო ქვედა კიბეს ღებავ. მოკვდები შეჩემა, წვის სისხლით აგექცევა ბოლოს. გადაკუზული რო ხარ. მუშა ის არის. ბატონო არ არის მარტივი.